Sarchinebul studentebs kompania Georgian Water and Power da sakmebs Ilia Chavchavadze sakhmelnipo universitetsa da kompania shoris dges tanamshomlobis memorandumi gaformda. Dokumentis parglebshi Georgian Water and Power Churchill studentebs praktikuli unarebis ganvitarebashi daekhmareba da kompaniis mushaobashits chartavs. გავაფორმეთ მენდუმი, რათა უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლოთ სტუდენტებთან. მომავალში მათ მიეცემათ საშუალება გაიარონ სტაჟირება კომპანიაში. საუკეთესო სტუდენტებს კი დაავასაკვეთ. სურვილი გამოთქვეს ორივე მხარე, უნივერსიტეტმაც და კომპანიამაც, რომ რაღაცნაირად დავახლოვდეთ ჩვენი სტუდენტები სტაჟირება კომპანიაში და ნუ რა ვიცი, ეს წლის დაწყებასთან და მოხმარებასთან დაკავშირებით ეს პრეზენტაცია კიდე იმ მიზანს ატარებდა, რომ ხალხს გავაგებინოთ თუ რატომ უნდა გაუფრთხილდეთ.